მოგესალმებით, ვიპოცოდელმა ყურებლებო. ვაგრძელებ ჩემს საავტორო გადაცემას შემოახაზეთო. დღეს ჩვენ გვყავს ძვირფასი სტუმარი. გენერალ-ლეიტენანტი, თადარიგის გენერალ-ლეიტენანტი ბატონი გურამ ნიკოლაიშვილი. მოგესალმებით ბატონო გურამ. სალამ. დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენს გადაცემაში და დღეს ვისაუბრებთ იმ საჭირბოროტო საკითხებზე და იმ ტკივნეულ საკითხებზე, რომელიც ასე ყველას რომ ასე გვაღელვებს და მართლაც ბევრი რამე არის დღეს ამაღელვებელი და ბევრი რამ არის დღეს ისეთი დასაფიქრებელი, რომ თუნდაც ის რომ სად არის საქართველოს ადგილი დღეს, თუნდაც საქართველო რას აკეთებს, თუნდაც საქართველოს რისი გაკეთება შეუძლია ამ დროს, როგორც დიდი კონსტანტინე გამსახურდია იყო და ხოლმე შინაური და გარეული მტრები ჩვენ ღმერთმა მოგვამადლა და ახლა შინაური მტრები ჩვენ დღეს ყოველნაირად ვიგულე რომ სულ სხვა რელსებზე გადაიყვანონ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სახელმწიფო, გარეული მტრები მითუმეტეს და მაგრამ არიან ისეთი საღად მოაზროვნე ადამიანებიც, რომლებიც ფიქრობენ და რომლებიც მართლაც სწორად აზროვნებენ და ამბობენ იმასაც, რომ დავანებო თავი საქართველოს სხვებითვის, რაც მისაღებია, რატომ არის საქართველოსთვის მიუღებელი. ასე რომ უამრავ პრობლემებთან გვაქვს ჩვენ დღეს საქმე, მაგრამ მე განსაკუთრებით მე მინდა ნებისმიერ შემთხვევაში მე მინდა ყველაზე მტკივნეული საკითხით დავიწყოთ, ბატონო გურამ, თქვენ როგორც გენერალ-ლეიტენანტი, როგორც სამხედრო საქმის უზადო სპეციალისტი და რაღაცაა, მე ახლა პრივატულ საუბარში გავიგე რომ ბატონი გურამი ეს არის ომის მეფის წარმომადგენელი, ანუ ომის მეფე არის არტილერია მოგესალმება და ამ არტილერისტი გახავთ და აქედან გაიზარდა გენერალ-ლეიტენანტობამდე. ნუ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს სამხელა ის არის და ამას სამხელა ინტელექტი უნდა, სამხელა ცოდნა უნდა, სამხელა შემართება უნდა და სამხელა სიმამაცე სჭირდება ყოველივე ამას. ბატონო გურამ, მოდი დავიწყოთ იქიდან. მე ძალიან მენიშნა, მე თქვენ საუბარს მოუსმინე ამას წინას და ძალიან მენიშნა თქვენ უკრაინაზე ისაუბრეთ. აი ეს ძალიან ბევრი გამოდიოდა და ლაპარაკობდა ასეთი აზრის კი იყო ჩვენთან დაფუძნებული და დამკვიდრებული, სხვათა შორის თითქოს და უკრაინაზე გადის საქართველოს დამოუკიდებლობა, უკრაინაზე გადის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს თემა ცოტა უკვე ამ თემამ დროს ვერ გაუძლო. ეს ასე არ არის, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ თქვენი ანალიზი და თქვენი საუბარი ამ თემაზე, თუნდაც უკრაინის თემაზე და მერე ეს უკრაინის თემა რამდენად კავშირშია დღევანდელ საქართველოსთან და თუნდაც იმ პროცესებთან, რომელიც დღეს მიმდინარეობს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. მოდი ესე ვთქვა. იმიტომ რომ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ სინქრონიზაცია ხდება რაღაცა პროცესები, ისეთნაირად რომ თითქოს ესენი ერთხმაზე ვღერიან, ხო? თითქოს სხვადასხვანაირად არ საუბრობენ. აი ზუსტად ის ხალხი, ის ევროპაში, ის გარკვეული ის აგრესიული ნაწილი ევროპისა, ევროპის პარლამენტარები იქნება თუ სხვა პოლიტიკური მოღვაწეები და ზოგიერთი პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც მომსახურების ზონიდან უკვე რომ გასულები რომ არიან და მოდიან და საქართველოში რევოლუციებს ანონსებენ და მთელი ამბავი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი რომ რეალობად იქცეს, აი მაშინ საქართველოს მკითხვის ნიშნის ქვეშ დადგება საქართველოს სახელმწიფოებრივი საკითხი. ჩვენ ამას არ დავუშვებთ, რა საკურველია. თქო, ჩვენ ამას არ დავუშვებთ და ჩვენ ამ გზით არ წავალთ არასოდეს. ჩვენ თუ დაგჭირდა, ჩვენ თუ დავსდეთ, ჩვენ დავდგებით ქვეყნის და სახელმწიფოს და იმ პოლიტიკის ირგვლივ, რომელიც დღეს კეთდება და დღეს მე ფიქრობ, რომ ძალიან სწორად მივდივართ. უშესწორმოდ ქვეყანა კი არა, ნებისმიერი პიროვნება არ არის, ვინდადის და შეიძლება ჭიანჭველაცაც კი შეცდომები ჰქონდეს, რომელიც მიწაზე დახოხავს. მაგრამ ახლა შეცდომასაც გააჩნია, ის არ უნდა იყოს ესეთი არსებითი შეცდომა, რომ მერე მან სახელმწიფო ჩამოგიშალოს და მერე დარჩე ისეთ სიტუაციას ისეთ გუმარობაში, როდესაც არაფრის გამოსწორება რომ არ შეიძლება და ყველაფერი წავიდეს კატასტროფისაკენ. ჩვენ ამას არ დაუშვებთ, იმიტომ რომ ჩვენ მთავრობა ჩვენთვის მსვლელობა თითოეული იქნება თუ ივანე იქნება თუ პავლე იქნება, მთავარია იმას სწორი ციტი აროს, მთავარია იმან ხალხის ინტერესები გაითვალისწინოს,
და ახლა ჩვენ რომ იქ დაპირო თქვა რომ დღეს გვინდა ჩვენ ახლა ავაშენო და სინგაპურივით ის 100000 დოლარი იყო მოსახლეობის ერთულზე საქართველოში ეს არ გამოგივა ჯერჯერობით მაგრამ ამისკენ სწრაფვა და მისი უნარი და მისი სურვილი ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ეს იმას იჩათო ჩვენ უკეთესობის აკერ უნდა წავიდე ბატონო გურამ თქოთ რა ხდება დღეს უკრაინაში და აი ეს უკვე საქართველოს მოვლენებზე როგორ შეიძლება ამან თავი ჩასახვა პოვოს და მერე გავაგრძელებთ სხვა ნუ მაშინ უკრაინა და ვიცხოთ თუ აბსოლუტურად გეთანხმებით აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში რომ სამხრეთ კავკასიის გეოპოლიტიკური სივრცე სადაც საქართველო არის ერთ-ერთი მთავარი წარმომადგენელი და საქართველოს არას კვანძი არის არა მარტო კვანძი იმის რომ თბილისი ყოველთვის ცენტრი იყო და მეფის ნაცვალეს კი მეფის ნაცვალმაც კი თბილისი აერჩია როგორც ცენტრი აი აქ სამხრეთ კავკასიის გეოპოლიტიკურ სივრცეში არამედ იმით რომ აი დღევანდელი რეალებიდან გამომდინარე საქართველოს სად მდებარეობს აი ზუსტად მდებარეობს იმ გზაჯვარედინზე რომელიც არის აღმოსავლეთი დასავლეთი დასავლეთი აღმოსავლეთი და თუ ჩვენ შევძლებთ ამ გავაკეთებთ დავაინტერესებთ იმათ ვისაც მაგალითად შეუძლია გამოყენება ჩრდილოეთი სამხრეთი სამხრეთი ჩრდილოეთი ესე შეიძლება გაიაროს ჩვენზე აი მაგალითად თუ ჩვენ ასე ვარ დაინტერესებული და ვარ დაინტერესებული იმაზე რომ ჩვენ ხო არ გვინდა ახლა ძალით რაც ის 92-13 წლები იყო ეს იყო ყველაზე დიდი სისულელი რაც გაკეთდა მაშინ ეს იყო მტრების მიერ გაკეთებული შეიძლება უნებლიეთ გააკეთეს მაგრამ ტრომა ჩაედინეს მაშინ როდესაც საკუთარ ტერიტორიაზე გამოიყვანეს ტანკი და საკუთარ მოსახლეობას ესროლოს საკუთარ ომის დაწყება შენს ტერიტორიაზე არაფრისგან საერთოდ სადაც ენა ლაპარაკი დიპლომატია ვერ გამოიყენეს ყველაფერი კი იყო რაღაცა ბევრი რაღაცა იყო მაგრამ ის შეცდომებიც იყო ხო იმის მაგივრად რომ ქვეყანა გაძლიერებული იყო და დამდგარიყო ფეხზე დამდგარიყო არა ჯერ დამდგარი არ იყო ხელად კანონები ესე იგი გავაუხმოთ ის გავაუხმოთ ეს გავაკეთოთ ისე ჩვენ წავალ სხვა გზით არ ეკითხები იმ ხალხს როგორც უნდა არ დაალაგა შენ ურთიერთობა ციტონ ქვეყანაში და იწყებ აი ასეთი გადაწყვეტილებების მიღება და ტანკზე დაჭექი სამი ტანკი მოხსეს ამ ტანკზე ხელად დაშდნენ და წავიდნენ დასავლეთში სად წავიდნენ ვისთან წავიდნენ ვის ეომები ამ ტანკით რაგან ამიტომ ის სივრცე აი მაშინ ჩაიკეტა ჩაიკეტა რამდენი წლით აი დავიწყოთ 92 წლიდან 2008 წლის ჩათვლით ეს ყველაფერი ჩაიკეტა და შემდეგ რეაბილიტაციას ვაკეთებდი დღევანდელ დღემდე. აი ოცნების მოსვლა ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა. ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ტოტალიტარული სახელმწიფო საქართველოში აღმაშენებლის დროსაც ვერ გამოდიოდა, იმიტომ უწევდა ისეთი შიდაომების შიდაომებში იყო. ხო, შიდაომებში დამორჩილება უწევდა და დღეს უკვე შიდაომების ისინი არ არის, ეს ფუნქცია არის ის რომ ადამიანები დაждენ, მით უმეტეს ინტელექტის მხრივ საქართველოში ქართველი ადამიანი. ყოველთვის უფრო ინტელექტუალური კაპიტალი ჩვენ გვაქვს ზომაზე მეტი. ბევრად მეტი. ბევრად მეტი. თუ გახსოვთ 18-19 წლებში რო წარუძნენ საფრანგეთის იმას მთავრობას და ვინც იყო მაშინ ისეთი იმათ რო გითხეთ ესენი ვინ არიანო ქართველები და ესენი ისინი არიან რომ მსოფლიოსო ყველა ქვეყნისო მოამარაგებენო პრეზიდენტი ეს პრემიერის საგარეო საქმეთა მინისტრები ხო და საგარეო გენიალურ ნაცკომ იყო სხვა და ის იმაზე ლაპარაკობს რომ ყველა თემაზე შეუძლიათ ლაპარაკი ამიტომ ჩვენ როდესაც დღეს ადგილზე ლაპარაკობთ ამ ადგილს ხოლოს ჩვიდოღა მოიტანს თქვენ ძალიან კარგად თქვი რომ თავობა ცდილობს აკეთებს ჩვენს გამომწევებს ვაკრიტიკებთ, ხშირად ვაკრიტიკებთ ამ თავრობას და ნაღდაც ღირციც არ კრიტიკის და კრიტიკა არ უნდა იყოს მტრული, კრიტიკა უნდა იყოს კონსტრუქციული იყოს. ხო, რომ შენ ეს გამოასწორო და გააკეთო. ანუ მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც კრიტიკა შენ შესაძლოა აიღებს და გამოსწორდება ის საქმე. თუ ეს არ გააკეთე, მაშინ უბრალოდ შენ თანამდებობაზე დანიშნა ახლა ჩვენ კი ვლაპარაკობთ იმას ივანიშვილი ყოველას ნიშნავს იმას აკეთებს, მაგრამ ერთი არ ამ იმაში მე მხარს ძალიან ბევრ რაღაცას უჭერ მაგრამ ეს ვცდილობ რომ არ გადავიდე იმ საზღვრებს გარეს რაც მე ხება მე ჩემს პროფესიონალებს ამიტომ ჩემ პროფესიონალებს მე შემიძლია ვილაპარაკო უნდა ვილაპარაკო კიდეც ასე უნდა ვილაპარაკოს ყველა პროფესიონალმა თავისი საქმის აი თქვენ ეკონომისტი ხართ ეკონომიკაზე უნდა ვილაპარაკო ეს რუსთავმა გითხრა ჯერ კიდევ ბატონო გურამ ხო
Հացա գմեցա վիսա միցը դաջրդես դա մարսուգնովդես Ռուստավելի ամաս ամբողոց ռոդիս թվա ջեր գիտե Ռուստավել մանո չեն գմեցա ռո մոկցա շենի միսիա նո մոինդո մեբի սխաս ռացեն არ գեխება ռթխոմտո դա ռացեն არ შეგიძლია ახლა დღეს მე მე მაგალითად მე რო ვაპყობ ახლა ჩვენს ოპოზიციას ბატონო გურა მამაზეც ძალიან მინდა თქვენი აზრი მოვისმინე იმიტომ რომ თქვენ ძალიან კომპეტენტური ბრძანდებით ამ საკითხებში და მე მინდა რომ ხედავთ დღეს რაც ხდება ამ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციასთან მომართებაში ნუ ეს არ არის ეს ასე ჩარჩოში არ ჯდება ეს არ ჯდება არ სახელმწიფოებრივი აზროვნების ჩარჩოში ეს არ ჯდება არ ქვეყნის მომავლის სწორად განსაზღვრის ორიენტაციაში ეს არ ჯდება თუნდაც პიროვნული თვისებების და პიროვნული ურთიერთპატივისცემის და ეთიკის და ზნეობის ნორმების დაცვის კომპეტენცია არ ჯდება ეს არაფერი ეს ყოველნაირად ეს მომსახურების ზონიდან გასულია ეს ამათი ქმედებები ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რო კითხო ყველა დიდ მაღალი დონის იურისტია და ამ დროს გამოდიდა ის ახლა ჩვენ არ შევალ პარლამენტში ამ დროს კონსტიტუციაში პირდაპირია პირს შემოდი ჩვენ პარლამენტში და იმის შემდეგ პარლამენტი გადაწყვეტს და მე საარჩევნო კომისია გადაწყვეტს ცეცხლ გადაწყვეტს მაგრამ შენ გინდა თუ არ გინდა თუ არ გინდა დაწერე განცხადება და კარგად იყავი ამდენი არის მე არ შევალ ჩვენ ახლა ლეგიტიმაციას ამბობ რა ლეგიტიმაციაა და პარლამენტს 54% ჩვენ ავიღეთ ხმა 54% ხმა ავიღეთ ქართულმა ოცნებამ და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს 54% ნახევარზე მეტი ხომ არის ბევრად. ეს იმას ნიშნავს რომ დღეს ჩვენ ყველა საშუალება და ყველა შესაძლებლობა და იურიდიული და კონსტიტუციური უფლება გაგვაჩნია იმის რომ ქვეყანა დაადგეს თავის განვითარების ზას და ახალს გადაიდოთება ამერიკასთან ურთიერთობა გადაიდოთება ევროპასთან ურთიერთობა აი ახლა ზოგიერთ ბატონობრამ თქვენ ძალიან კარგად ისაუბრეთ ამაზე რომ აი ახლა ვინ არიან ეს ევროპელები ზოგიერთ ევროპელებზე არის საუბარი და რა კუთხით და რა მიმართულებით მიდიან ისინი ხაზე ხედავთ, მაგრამ რატომ ხალხი ჩაიციკლნენ ამ საქართველოზე? რატომ ხდება ეს? საქართველო პატარა არის, ადგილია ზემოქმედება და ის კადრები, რომლებიც მათ მოამზადეს. დიახ. მათ მიერ არის ეს კადრები მომზადებული, რომლებიც არჩიეს ნიჭიერები, რა თქმა უნდა, ეს ნიჭიერი ხალხი წაიყვანეს, მოამზადეს. და ესე თავისი იდეოლოგია გაატარეს. აქ იმდენი ძალა და საშუალება ჰქონდათ, რომ ისინი დაენიშნათ თანამდებობებზე, ყველა ვლაპარაკობთ, ლომჯარია ის არის, მაგრამ ეს განათლებულია. ის იმან რომ ის რასაც სწავლობს, მაგაზე რასაც თხოვენ მისგან, აი გამოდიოდა ანდოლზე და ლაპარაკობდა მე 90-იანზე 96 წელს მას გამოუყვეს გრანტი $250,000. რისთვის გამოუყვეს? ლამაზ თვალები ჰქონდა თუ ლამაზად იღებებოდა? ინტერესის გარეშე. აი ნახეს ინტელექტი გააჩა და ამ ინტელექტის ჩადეს თავისი, რაც მას ჭირდებოდა. სულ ძი ამბობდა ასეთ რაღაცას, რომ თუ შენ გინდა და მას ხომ მოწინააღმდეგე, აღზარდე მისი შვილები. აი ზეს დღეს ჩვენთან ზუსტად ეს არის. აი მოწინააღმდეგეთ, ჩვენ თვლით, ხო პრეზიდენტი მოიყვანეთ, მაგრამ ეს აღზრდილია სხვაგან. სხვა მენტალიტეტი, სხვა კულტურა, სხვა მიდგომი. სხვა სიმდიდრეები, ფასეულობები გააჩნია. ჩვენ რო გვეუბნებიან დასავლეთის ფასეულობა. ფასეულობა ჩვენ გვაქვს. მაგაზე მეტი გვაქვს ბევრჯერ. ჩვენ გვაქვს იდენტობა, ჩვენ გვაქვს კულტურა, ჩვენ გვაქვს ბატონო, ყველაფერს ამერო დავანებოთ. ესენი მენშევიკები წარმოადგენენ და შთა მომარია რა. იგივე ბოლშევიკი არა ქვია. ბოლშევიკები არა, გულმობების გაიყვნა. ხო ბოლშევიკები ერთი პარტიის წარმომადგენლები არიან. სოციალ-დემოკრატიული პარტიის მიმდევრები არიან, რომ 2920 წელს რო გაიყო ეს პარტია, ხო? აი ესენი არიან. ესენი არაფერი ლელინის უახლოეს მეგობარი იყო ჟორდანია. მე ხოთაშე თქვენ ასეთ რაღაცებს ძანეთ, რომ ვიცე-პოლკოვნიკი თუ პოლკოვნიკი გახავთ ეს ხალბატონი. კი, დაზვერვის ვიცე-პოლკოვნიკი არის სალომე ზურაბიშვილი. მე უბრალოდ გეტყვით მაშინ იმ ნატო სამისთვის რებოდი და საერთოდ მაგდის ირგვლივა ნატოში. ხო, იმით ალფავიტის მიხედვით არის. და ჩემ გვერდით ის და საფრანგეთის გენერალური შაბის უფროსი. საფრანგეთი ერთი და მეორე მოდის ჯორჯია და ასეთი ისინი თუ პირიქით არის არაკმას ისინი. აბგდან ხო, აი ამის უხა. გადმოიხედა ივან და შეხედა ჩემ გვარს. ნუ შეხედა ნიკოლაიშვილი.
Та це як Джорджія. Ну, ми кетхаває, але це та вісь, як лише ці прангулі школі, там раз вісь, як лише. Маграм, як це узала про не пукан, ну, зараз зі Джорджія рабі, Америка шируар, та ара, що і лів. А, зараз я це ти сі не дар. Чвен тано? Я хлав, чамо одесі, то орден чамо утане, то Саломе Зурабішвілі, Ромерсо, ес арес самхедро, ес арес тот НАТО, арес самхедро блоки, да, арес кліана самхедро політикури блоки. Ті, а самхедро політикури блоки арес Брюсельші, да, самхедро Монсші, ай Верзі арес, ай Наполіон Маром, Монсі арес, тата міс, канлагебулі арес, опер. Та Наполіон Ромгамоекі, да, діді Британі, Englishi jareba muare sam ta sam mom sam sopel ta dabrunde nukan da Napoleoni gaqwaika da shemde ganadgurebuli ikna 800 dghe Napoleoni roe qo meure jer mosla roe qo mash ai es monsia rusat es khalaki ai ak mishi zeglis dga sakvala peres ai mashinas mashinas mitkhra eset ragats arao chveni aseti iqo da Тадареші гадисо, да, легіоніс ордені таресо, даваджіл довето, свала перео, ну, саломе Зурабішвілі, наші гавіге меро, іс Зурабішвілі зела парагота, да, ме Николай Швілі, да, і Зурабішвілі, да, а ми сі існі гагата, ай, маші гавіге ме, іс. Сені віце полгону його було, да, зверо? Віце полгону його, да, зверо, іс, еко, заліян дрит ханс. Ну, арви села, ми сі біографія, іс, ети, ром, аш, шем, сте, за мере, зала парагора, Ірані лігу, а що любить Ірані лігу мегулі зангавс. Ну, джанр гаші, я мисі мегулі, чи м'яхлу мегубаре яку. Ну, верму асари, та я сати мегубаробі, зараз чого люблю вірону байка, я ровну ліда, бевра гаця, саломе гакете, да. Президенти, чи я не асе саломе, а ще й зе великого патрони президенти. Ес ола пер яку міс мір дала гебуру картулі, ай культури зідентовіс, картулі менталітетіс ні хедуть, і синте, і сама слапана кода. Ами томас ми їх ція, ураз геба, картулі сазугадуєбіс. Ай міс ма асетма мідгома. Ну, та нас асла уко сачірує, кого дідіхані асачіру арес, чи не емігранте в інставі денуціян тлеєвші. Ру матан ага сакавширі коне бода. Сакартулі мес набічі гададга. Маграм, ай ту магалі та сонхайші, ме сакуру сонхайші, віці емігранте ма, ай міці здрарої го сонхайші, рага акате сім сонхайба. Мільйонери мають матварам, то нічого мовим, продав, все буде, та віці, магати мас, раз і маше ободене. Хода, і мати амаги, сон хаті смімар, залієн діти, хода, кавшири би цар, та ясет. А і чує наргуак, яс кавшири, а й тут кон він ме здамі сахале, та й президент із гарда, він ме чамові дайке, та чаєр, то рахат сахме епші. Вердамі сахале. Ам дрос ари го цота за сулу икет. Певрици го сим дидреების гаитанес го. Да сим го машин да эсе ки яхла ме ძალიან ჯერა უპატიოსნესი პიროვნებაა გრიშავონიან. Და ის რასაც ამბობს და მისი კვლევები ჩვენ ახლობლად ახლობლები ვართ ერთმანეთთან და ხშირად უსმენ მას ამ ყველაფერს გამოკვლევები თანაც რაღაცას იწვის ციფს. დადებს საბუთს. იწვის ციფს, დადებს საბუთს. ალბათ ასეც არის. Албат арес, імі дору, іс, родосас, чвен там, арай, гмиробіс імазі, ай, чвен, ісіні вінчі, кон тлат, лапараке мітіс, ім гмиребзі, ромеліс, ай, квені тазі дам дацра були, квені каза. Георгій Іванич, квені каза. Георгій Іванич, ара чо улеблі ровне баяко. Русі жарес, генералу штабіс полковнике яко. Ай ам Кутайші іхо, маші нам штабші, шем так Тфіліші ціхо, шем так Монацелі овазгі було, да, пірем соплі овумші, іх, сігі, бруцат, скарсіз да імі сім мартулі біць ми діоден, чвені джареби, іван ім штабевскам звонелов, да. Уганатлі були сі пірем у неба, маграм, ай ікац, ікац, хо, ай місі оджахи стеуребі, агарарян ісін, чвен, Гунда мівечує, ти масло, радган із картолія, са картолос мімарти, араферія рак ти мат. А їм, а су картолос, са картолос мімарти, араферія рак. Я ж чуєн гунда, рої сіні. Ти бро, що ти кусь масала, раса там був мене трохи. Хо, а чуєн гунда, рої сіні, ми... Майла це, а це інтересно. Са картолос і ваші чарстот, маграм. Ісіні холот імас, ро, чуєн гундодес мати сачі роєва.
Ара ими да გამომდინარე რომ ისინი რაღაცა წარმოადგენდნენ და საქართველოს იქეთ დაეხმარებიან. აი ყველა საერთაშორისო ემას გაყვანა. Ара ის რომ ისინი იქნებიან აღდარ დაფასებული. Უფრო მეტად არიან რა თქმა უნდა ადამიანები რომლებსაც ეს აქვს. იმიტომ რომ ქართული ბაგრატიონების მეფის ოჯახი ჩამოვიდა თბილისში. ქალბატონი იყო აღარ მახსოვს იმ ქალბატონს რა ქვია. ჩამოვიდა შვილიშვილთან ერთად. Да ეს ქალბატონ ჩვენთან თავდაცვის სამინისტროში იყო ოსული ვარდი კონავდებაიძე და მე ხდებოდით მე ყურებდი საგარეო ურთიერთობის სილას და ეს ქალი ყვებოდა საერთოდ აი ჩვენ თავადები როგორ იყვნენ სადიქმე რა გაკეთდა როგორ გაკეთდა და აი როგორ უნდათ მართან ესე იგი ვერ ჩამოიყვანეს იმაში ესპანეთში ცხოვრობს აი ბაგრატიონთა წარმოადგენენ რომლებსაც მეფის იმაზე შეუძლია მაგალითად ჩვენ თუ გვინდა მაგალითად მეფის ინსტიტუტი დაბრუნდეს ხო შეუძლია იმ ინსტიტუტის იმაშიც მისი სახელი გაჟღერდეს საერთოდ ინტერესი არ არის მეგობრები ეკეთებოდა ჩარტი არ აინტერესებს არს უნდა ახეცამოს რაღაცეთ მე იმიტომ კი არ ვლაპარაკო ჩვენ გვეამაღება ისინი ჩვენ ვცდილობთ მათ გავუკეთო აი მაგალითად ქართველი ალექსანდრე ქართველი ის ამერიკა კონსტრუქტორი ის ხო დიდესი მაგრამ აი როდესაც ჩვენ ვსწავლობ ამ საკითხებს და ვიცი კარგად მაგრამ ჩვენთან საავიაციო ქარხანა თქვენ კარგად იცით ისტორიას იცით როგორ აშენდა ეს და ჯერ ისინი არ იყო корпуსები არ იყო გაკეთებული და უკვე ცვითფრინაებს უშვებდა დაზგები იყო დამონტაჟებული და ის ხალხი რომელიც ამას ყველაფერს ხნიდა машинас კი ახლა დიმიტროვის სახელობის იყო და არაფერი კავშირი არ ქონდა იმას დიმიტროვს იმის მასას კომუნისტების ის იყო მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ იყო ეს ადამიანები დაფასებული ჩვენ დიმიტროვის ის მოხსენით აბრა და ზერტ ალექსანდრე ქართველის რა კავშირი აქვს ალექსანდრე ქართველს ამ ქარხანასთან როდესაც ამ ქარხანაში იყო ის ხალხი ომის დროს რომელიც თვითრენებს უშვებდნენ და რომის კონსტრუქცია 70-ს ავტო ხოფერია ეს ბოლო დირექტორი იყო ამ იმეს გენერალური დირექტორი საავიაციო ქარხნა 70% ა იმეს ამ სუ 25-ის ხო 70% აკეთებდა საკონსტრუქტორო ბიურო იყო თბილისში 70% რასლაპარაკ თელი ეს კონსტრუქცია სუქიო და სუს ის იყო წარმოადგენლობა აი მარტი საკონსტრუქტორო ბიუროს ერთი ის იყო გაკეთებული და თვითრინავი გააკეთეს რომელიც რუსეთში შეარაღებაზე იქნება 35 წლამდე ეს თვითრინავი უცვლელად და წარმოიგეთ ახლა ნავიგაციის იმას რო შეუცვლიან საწავა ეს თვითრინავი და როგორი იქნება მაგრამ დაარქვეს მაინც ალექსანდრე ქართველის სახელი რომელსაც არაერთად მისი თვითრინავები დაპირისპირებული იყო საქართველოს თვით მისი გაკეთებული თვითრინავები აი ბომბარჩენებში იღებდა მონაწილეობას მაშინ ისეთ თანამდებობა არ ჰქონდა B-52-ის იმაში მისი ისინი იყო ისეთ იღებდა მონაწილეობა რომელსაც უნდა ქართველიშვილი იღებდა ხო იქ არისო ის თავარი მაგრამ ერთ-ერთი მონაწილე კონსტრუქტორი იყო და ის ამ თვითრინავს უნდა დაებომბა თბილისი იმ გეგმა რომელიც არის იმ გეგმა ბერტული იმის 10 დარტმა რომელიც უნდა ყოფილიყო იქ თბილისი საბჭოთა კავშირში ხო ეს 59 წელს ეს გეგმა ესე იგი მაშინ ხო დაბერა ეს გასიბრა მე მგონი ბერია მაგრამ ჯერია იყო ხო და ამაზეა ლაპარაკი ზუსტად ბერია და სტალინი და დაზვერვა ეს საბუთები და ისინი მოიკვლია რომ ეს იყო ასეზე ამიტომაც იყო რომ ბერია ახლა კი ამბობე რომ ვიღაცამ მეტროს მშენებლობის ისინია და არავითარ შემთხვევაში ეს არის ბერიას და სტალინის დამსახურება რო აქ აი რადგან ეს გეგმა ნახეს რომ ბირთული დაბომბვის ის იქნებოდა და უცილებლად გახადეს ის საკითხი რომ დაესვათ რომ თბილისში მაშინ რა 500,000 იყო მოსახლეობა ის 1 მილიონი არ იყო მაშინ ისეთი რომ მეტრო ზვირი იყო ეს მეტროს აშენება და ეს მეტრო ააშენეს და ჩვენ დღეს მისი სახელია მე არ ვარ ძინააღმდეგ მაგრამ ეს ქარხანა რომელსაც მაგას არავითარი კავშირი არ აქვს ქუჩა იყო რაც გინდა დაარქვით გასულ რა თუ არა აი ასეთი დიდი პიროვნება იყო და 10 თვითრენავი ამერიკის ეს არის იგივე 1-1-ში სუ 25 აა ტი მაგათი ასეთი. ხოდა ეს არის ფრანტოვე ბომბარდიროში ხსუზახიან მაგას უფრო ისეთი იმით. მაგრამ ისეთი როგორი სუ 25 არის? ავღანეთში სუ 25-ვა თლა დაბრადილი ჩამოვიდა ბუტუში ამ სიტყვაზე. იმიდან რა ქვია ესროდე, ყველა ხრიდან ესროდე, მას შორის სტინგერის მოხდა მას და დაჯდა. დაჯდა მაგრამ ეს თვითრენავი დაჯდა. ის ისეთი დასვა გაკეთებული თვითონ პილოტს ქოვიდან ისეთი დასვა რომ პილოტს არაფერი არ მოსულია
და ეს დაძვა ბურბალი მოწყდა იქ რაღაცა ისინი ისახნა ისეთ და მაინ დაძვა და დაძდა ეს სოფლიოში ითვლება ჟიუჩი ქართულად არა ბურბალის უბრალოდ ყველაზე აი ასეთი თვითრინაა რომელიც ესე იგი სიცოცხლის ის არის ჩვენ ნაჩვენება შეუძლია ბატონო გურამ ჩვენ ძალიან დიდი და ქართველებს განსაკუთრებით ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით რუსეთის თავდაცვის განვითარების საქმე ეს სტალინის და ბერიას მიერ დაწყებული საქმე მე დღესაც მე მგონია მე მაგალითად მახსოვს რომ ასეთი მონაცემები მე მოსკოვში ხშირად დავდიოდი და ბიბლიოთეკებში და რა ვიცი რა დისერტაციების წიგნებში მუშაობდი და მე მაშინ ასეთ ინფორმაციას წავაწყდი იქა რომ დაახლოებით 3000-3500-მდე მეცნიერი რომ არცერთი რომ მეცნიერები დოქტორის ქვედა ზვარო არ ხონდა ყველა მეცნიერები დოქტორიდან იწყებოდა და მე აკადემიკოსები იყვნენ ქართველები ვინ თავდაცვის სისტემაში მუშაობდა მაშინ მოგეხსენებო თქვენ თავდაცვის სისტემაში მუშაობდნენ ეს ყველაზე თუ ძლიერი მეცნიერები თუ იყვნენ და მეცნიერი კლედან ეს ქვეყნის ინტერესს ყველაზე მთავარ პოსულატად ითვლებოდა მაშინ თუმცა დღესაც არ არის დღეს იგივე ამერიკის შეერთებულ შტატები USA-ს არაკეთებს ახლა უკრაინას გამოუყოს გამოუყო 60 მილიარდი ბაიდენმა რო გამოუყო ბოლოს 60 მილიარდი და აქედან 11 მილიარდი მოახმარებს უკრაინას დანარჩენი საწავი და ახლა ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით რომ მიდის ეს თავისი ასე ვთქვათ ტექნიკის და თავისი სამხედრო არსენალის განახლება საქმეში ხო და ამბობს უკრაინას დააწერეს და როგორ თქვენ ძანეთ ბატონო გურამ მე ვიცი რომ 300 მილიარდის უკვე ისახს უკრაინასო ბალიო ამერიკისო და 300 მილიარდი დოლარის ვალი ახლა უკრაინა არა მარტო ამერიკის არა იმის საქმე ევროპისა და ნატოს ვალი ნატოს ვალი ხო მე როდის ვინ გადაიხდეს ამას მეთმეთ ტერიტორიებს და იმ ყველაზე უკვე ჰა ტერიტორიას ღდიან ტერიტორია საბადოები რაც აქვს იმას ხედიან თითქმის აი უყურეთ 44 მილიონი კვადრატ ეს არა გექტარი ის სახნაურ საწესი მიწები რომლებიც უნიკალური მიწები უნიკალური ხერსონის ნიკოლაევის ოლქი ზაპოროჟიეს ოლქის აი ეს ყველაფერი რა ქავს სწორედ პრეტენზია რუსეთს კიდე 17 მილიონი გაგედული მათი არ არის უკვე აი ბაიდენი რატომ ბრძოლობდა ასე რატომ მოხსნა პროკურორები რატომ მოხსნა ისინი რომელსაც ვიცე-პრეზიდენტი რო იყო ამას დროს ზუსტად ამიტომ აკეთებდა ის რომ მაშინ შესული იყვნენ მისი შვილი ხანტერი იყო შესული შიგნით და ხანტერ ბაიდენი თუ გახსოვთ თქვენ გაზის წარმოების ესე იგი დაწყებული სუმიდან და დამთავრებული ყირიმის ჩარტვით იალტამდე ხო ესე იგი ეს ყველაფერი არის აი როგორ ქვია ამას ფილტაკვის სლანცევა ნერტი გაზ აი ფენებს შორის რო არის დღეს ამ ტექნოლოგიას მისი ამოღების მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები ფლობენ მეტი ვერ არის მაგრამ გავა რასა დრო და სოფლიო აი თვისებს ამას უბრალოდ რუსეთში ამის საჭიროება არასდროს არ იყო და ამიტომაც იყო ეს იცოდა რამდენი რესურსი აქვს მათო კი მაგრამ რამდენი მარტო სუმის ოლქში არის აი გაზის ესენი მარაგები ასეთი არის 300 მილიონი მილიონი არა მილიარდი კუბომეტრი მილიარდი კუბომეტრის აი ამისი ეს რაც შეიძლება რაც არ შეიძლება ურანის საბადოები არ ჩამოვარდება ასე ყაზახეთის იმას რაც ურა იმა გააჩნია ამ ასე შემთხვევაში ამ რუსეთი ხელიდან გაუშვებს უკრაინას კარგო აი თქვა ჩვენი კაცი როგორც ეკონომის როგორ გეტყობა ხელად რო თქვენ ხელად მიაბით იმათ აი ზუსტად 14 ტრილიონი არის საერთოდ შეფასებული. ალბათ ის ბევრი რაღაცა რომელიც ჩვენ არ ვიცით რა გაკეთება მოვალო, იქ არის ეს და არ არის ის. ისეთ ძალიან რუსეთის რესურსები, ბუნებრივი რესურსები თუმცა 75 ტრილიონს ფასდება, მაგრამ როგორც ერთმა ძალიან ჭკემა ექსპერტმა აღნიშნა, ეს არის ის დაზვერ თავისი საპროგნოზო დაიზვერვა, ხო? და დაზვერვით და საპროგნოზო მონაცემით შეიძლება ეს 140 მილიარდამდე დაიდეს. მაგრამ არანაირად ლაპარაკობს ერთ იმაზე კიდევ ბატონო გურამ არქტიკის იმაზე არქტიკაში რაღაცა შეხო ვილაპარაკეთ ამაზე და არქტიკაში თქვენ წარმოიდგინეთ ესე იგი დაახლოებით ესე იგი 47 ბილიონი ტონაზე არის ლაპარაკი ბილიონზე ლაპარაკი თქვენ არა მაპატიეთ 47 ტრილიონი ეს არის გაზი კუბური მეტრი გაზიზე ლაპარაკი და 19 ბილიონ ტონა ნავთობზეა ლაპარაკი და აქედან ამ ნავთობიდან ესე იგი ამერიკა ხუთი ქვეყანა ფლობს ამას და ხუთი ქვეყანა და ამერიკა ყველაზე დიდი წილი რუსეთსა. კი. ამაფა საკუთარ ტერიტორიად გამოაცხადეს.
და მანძილი აი იქედან უფრო ახლოს არის. ხო, რა თქმა უნდა, სამჯერ უფრო ახლოს არის. ამერიკელები აკეთებენ ახლა დაჯგუფებას, რუსებს გაკეთებული ხო აქვს. ამერიკელები ახლა აკეთებენ დაჯგუფებას, არქტიკული დაჯგუფება იყო. ვერ დაეწევიან თურმე ერთი ყინულწრელი ატომური ბირთვული მის გემის აშენებას 10 წელი ჭირდება მინიმუმ თურმე. ხო, მასე რუსეთს თურმე ეს ყავა აქვს ამდენი აქვს. იმათ ხაზე არ დაგანებული უკვე. იმაზე დაგანებული და ამერიკას 6 წალი ყოლია. კარგი, ბატონო გურა, მე რა მაინტერესებს, იცით მე კი არა ჩემ ტელემაყურებელს ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ეს ძალიან გვაინტერესებს. აი რუსეთის პოლიტიკა საქართველოს მიმართ თითქოს და ახლა როდესაც ძალიან სწორი პოლიტიკა ირჩია ქართულმა უცნობმა და მისმა ლიდერებმა რუსეთის მიმართ, ამან თითქოს და კარგი შედეგი გამოიღო და რუსეთი ცოტა ისე ხისტი ძალიდან ცოტა ბირთ ძალაზე გადავიდა, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გაჩნდა. მე ჩემთვის პირადად ბევრი კითხვის ნიშნები რჩება და რა ჩნდება. ერთ-ერთი ის არის, რომ თუ ეს ასე არის, მაშინ რატომ არ თმობს არც ცხინვალის რეგიონს, არც აფხაზეთს და პირიქით დემარკაციის და დელიმიტაციის საზღვრებზე მიდის საუბარი. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გინდა თუ არა, ესე იგი ათასნაირი გზებით მიდგებიან და ათასნაირ შემოვლით გზებს იყენებს სამწუხაროდ და საუბედუროდ რუსეთი, იმისათვის, რომ ესენი რამენერად საქართველოს აღიაროს ეს ოკუპირებული ტერიტორიები და ახლა ისინი ამბობენ, რომ ოკუპირებული არ არის ეს, თქვენ ესე ქართველებმა მოიგონეთ, ოკუპირებული როგორ არის რუსი ჯარი, როცა იდგა და ის არა ოკუპირებული არ არის, უფრო უარესია გაკეთებული სახელმწიფოების შექმნას იქ. ოკუპაცია რა არის? დროებით ტერიტორიის დაკავება. დაიკავე, გავიდა რაღაცა დრო იქეთ აქეთ, ეს ტერიტორია შენია, მაგრამ მე მაგ დაკავებული. მოვილაპარაკეთ ყველაფერს, მე არ ამაქვს იურიდიულად ეს მე არ მეკუთვნის, ოკუპაცია მაგ გაკეთებული. მე ამას გიბრუნებ. უფრო სიღრმეში დავიდნენ ესენი. სიღრმეში, აბარა სახელმწიფო შექმნეს. ექსი სახელმწიფო და ეს არის აბსოლუტურად ნონსენსი. რომელიც ჰაერჩი შექმნეს სახელმწიფო. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა გააჩნდეს თავისი 4 ატრიბუტი გააჩნია სახელმწიფოს და არც ერთი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე, არც სავალუტო სისტემა, არც თავდაცვა, არც აგარ. არც ენა. არც ენა. ეს არ გააჩნია. პასპორტი არ აქვს ყველაფერ დავანებული. ამათი პასპორტი არსად არ გადის აფხაზეთზე კი და აი ამაზე მიდის სახელმწიფო მთელი ჟენევის მოლაპარაკებებზე მთელი ამბავი. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც სად არის ბილიძალის თეორია რუსეთის მიმართ? ჩვენ ცოტა დროშიც ვართ შეზღუდულები და თანაც აფხაზეთზე. ძალიან კარგი კითხვა. აი მართლა ესეთი, რომელიც ხშირად არ სვამ ამ კითხვას და რუსეთის ზალის თეორია. რუსეთის ზალის თეორია, ჩვენ რუსეთი ავირჩიეთ თავად ჩვენ ქართველებმა. ტრათ ავირჩიეთ ისინი, ხელათ ამ ბაზებთან დაკავშირებით, ხელათ იმის მაგივრად, რომ ჩვენ ვილაპარაკეთ, ტანკებით არ დასულიყვნენ აფხაზეში და დასულიყვნენ ის დიპლომატი და ის რა მოელაპარაკებინა. ნუ შეორნაზე ჩაცულიყო და მოსულიყო თქვენ დაგულაპარაკებოდა და იქ ვიღავე ჩვენ უმაღლეს წერტილ. აფხაზებთან ერთად მოსულიყო, მაგ იქ უნდა ყოფილიყო მთელი ჯარი გერბზე მომეწონა. ჯარის დროს ხო იყო ომის დროს იქ? ომის დროს იყო იქ, მაგრამ ომის დროს რატო იყო? ხოლმე ჩანს ეს ყველა. და ომის დროსაც შეტევაზე გადასვარობდნენ და გვაძლევდა ემის უფლება, არა? ერთხელ მოგცათ უფლება, ერთხელ შეტევაზე გადადეთო. ანდან როდესაც გუმისთაზე 15-16 მარტს რომ როდესაც მაგას ვიტყვი მე ახლა. დიახ, მაგას 15-17 მარტს ამ კონტრშეტევას გაკეთებას მე ვიყავი შტაბის უფროსი და მე ვგეკმავდი ამ ყველაფერს და იქ არის ასეთი სომინისისა კაჩები და რაღაცა. დიახ, დიახ. და იმ მისასაჭურ დაჩებზე იქ თასმირს ატარებს შევარდნაძე იქ ჩებოდა. ხო, ეს დენდროპარკის და სტალინის და ხო, იქ 15-16 ეს და ის როიყო მეშველიანის ის იყო გვერდზე იქეთ ახლა და აი ეს დაჩებზე ესე იგი თასმირს ატარებს.
უკვე ჩატარებული არის ეს 16 ის არის რა ქვია მარტი და ჩატარებულია ეს უკვე დაცვითი ყველა ისინი ყველაფერი რაც იყო გაკეთდა მოწინააღმდეგე ვერ გადმოვიდა ნუ გადმოვიდა სადღაც ახალი რაიონის იმამდე მივიდა ამ პლატფორმამდე მეტი ვერ მივიდა ნუ გრეჩკოს დაჩებების იმაზე მივიდნენ მეტი ვერ თანასინ გზაზე ტრასაზე სხვა იმაზე ვერ გამოვიდნენ აი აჩადარეს ხიძზე მოსახვევი რო არის სკინიგზის ხიძ გოპირდაბრმიდეს აი ხიძზე მოსახვევი აი ხამდე მოვიდნენ ისინი და მე ვაკეთებ მოხსენებას დავალაგეს ყველაფერი ვალერფაია კორპუსის მეთაური იყო მე ვიყავი გენერალური შტაბის უფროსის პირველი მოადგილე ის ოპერატორი თავის სამართლოს და იქ შტაბის უფროსის მოვალეობას ვასრულებ და მოხსენება გავაკეთე რომ სასტრაფოზე არის გადასასვლელი მისაღები გადაწყვეტილებ რომ გადავიდეთ პონჩე და ვაზა ავიდეთ 63 კილომეტრი გუმისთით აი ასე ოხუნგესთანდე ასული ეს ყველაფერი ფრონტი იყო 63 კილომეტრი იყო ფრონტი აი ასე ყველაფერი და მას შევამცირებდი და 7 კილომეტრი გახდებოდა მხოლოდ იქნებოდა როცა ჩვენ ავიდოდით იმაზე რა ქვია ეშერის ზევით აი ეშერის ჯოშინი ასე გროარი აი იმ გზაზე ზევიდან რო დავყურებთ და თანაც გუდაუთან სტრატეგიული ადგილი იყო ეს ხო და აი მას მოხსენება გავაკეთე გამოვედი გავაკეთე მოხსენება უარს გეტყოდა ედუარდ შევარდნაძე ო არაო ახლა რაღაცა ისაო იქ ვიღასამ დაურეკა გამოვიდა გენო ადამია და გამოვიდა ბათიაშვილი და იმათაც ხარი შევარდნაძეს დაურეკა ხომ გენო თქვა დასავლმაში არის რომ ყარჩელში ამ პერიოდა ჩვენ ახეთ მივდივართ და ახეთ თუ გავაკეთებდით იმას ის თავის თავად ჩაცხრებოდა იქტერი აღარ ეკნებოდა ხო და ოღონდ არაო არავითარ იმას მეორეჯერ გავაკეთე მხარე დამიჭირა ვალერი კვარაია მხარე ჯავიჭო კოკო კობალაძე ახლა რო არის მისი რაზმით ახლა მას არაფერი ისიც გადაწყვეტილების ის არ შეეძლო მაგრამ და თუ გახსოვთ თქვენ იყო ასეთი იური ილიჩი კეშელავა ვალერი კვარაია ძალიან პოპულარულია უგანათლებული სიპიროვნება. ის რასაც მე შტაბში ვეუბნებოდი, აი ეს არის საჭირო. ის ყველაფერი გაკეთებული იყო 3-4 საათში უკვე მონაცემები მქონდა. იქიდან დაუგებმა შევკრიბეთ, იქიდან გამოიყვანე ჯარები, ჩამოვაყალიბეთ მარშევე პადრაზელენია, მარშის ასეულები, იმათი ჩამოვაკომპლექტეთ და ჩვენ შეგვეძლო გადასვლა უკვე იმაზე ჯოშინი აზეგზე თევზე იქიდან და ჩვენ შეგვეძლო პოზიციები დაგარება. ამაზე შევარდნაძემ მეორეჯერ არაო მერე დათოგულუა მითხრა ჩვენ რო სანამ მოვედით შევარდნაძე დახვდაო კიბეებს ამოსასვლელად მაგე მოყვებით მათ და გენო ერთად მოვიდა და ისაო გითხრა რომ აი ასე ასეო ვიცე-პრეზიდენტი რო იყო რუსეთის გამარჯვებული სიყარ აფღანეთის გმირი აჰა შემდეგ წვეთ რო ჩავარდა და ისეთი ისე ნუ არა მნიშვნელობა აი იქიდან დამირეკეს და თქვა რომ როგორც კი თქვენო ეშერასთან მიხვალთო და იქ ეშერა გინდა თუ არ გინდა აფხაზებისთვის ეს შევა შეიძლება რო იყოს და მაგალითად ჩვენ რო შევიდეთ იქ არა და ჩვენ ვეუბნებით კაცო ჩვენ იმას ხელს არ მოვკიდეთ ეშერეს იმას ბატალიონი რომელიც შეძგას ჩვენ ჩავერთებით ომში არა პირდაპირ ხო დაუბომბა თბილისო აი ასე თქვაოდა მე არ ვიცი ვერ შემდეგ მოგონილი მე შემდეგ რამდენჯერმე აი ეს იმ სწამინდა რამდენჯერმე ვცდილობდი აი ამის გარჩევა ეს საკითხი ვერ გავარჩიე ვერსაც არსად ყველა მაიჩეჭა ასეთ რაღაცა ისე ვიღაცა მოიგონა შემოაღწევა არ ვიცი რა არის აი რო თქვა დავჭურნებ რო ეს არის ასეც და შემოაღწევ ვიღაცამ ან არ შემოაღწევ ვიღაცამ არ ვიცი მაგრამ დათოგულოა და ისე გააფრთხილა ამიტომაც იყვნენ ისინი წინააღმდეგი და გამოვიდა ისე რომ ახლა რა არის ეს მეორ შტაბის უფროსი კორპუსის მეთაური და შენ თუ ასეთ რაღაცა ისე ჩვენ რატო არ ვიცით ეს ჩვენ
რომელიც ჯერ უშუალოდ ვინც უნდა იცოდეს ვინც ამ პრობლემებია. აბა როგორ გასო უშუალოდ ვინც ზომობთ? ბატონო გურამ, კიდევ ერთი მაინტერესებს, აი იქ რომ მარჩელის მე რუსეთის თავდაცვის მინისტრი იყო მარჩინ გრაჩოვი. გრაჩოვმა რომ თქვა რომ მე ორ დივიზია ჩავაყენებ და გუმისთაზე გავყოფ ხალხს ფრონტის ხალხს და იქეთაც ეს რეალურად ეს რეალურად თბილისში ჩამოვიდა გრაჩოვი. ელცინი იყო იმაში სოჩში. ჩამოვიდა თბილისში და თბილისში შეხვდა მაშინ იყო ბათიაშვილი იყო პარგარაშვილი იყო იყო ისინიც ნუ თქვა რაღაცა იმას ამ ნათაზე ნუ და ნათაზე და პარტიების წარმომადგენლები და ისინი და მოხდა შესთავაზა მაგან ა მე მახსოვს დავალებაო პრეზიდენტზე და მოცემულიო რომ ასე ჩავდგათო ეს ყველაფერი დაალაგდება ეს ყველაფერი სიტუაცია და ნელ-ნელა შეერწყმით ერთმანეთს ხო ხოდა მოგლეს ეს გადაწყვეტილება ამ გადაწყვეტილებაზე არ ისქვეს, მაგრამ გამოვიდა ედუარ შევარდნაძე, რა თქვა ეცე? ბათიაშვილი და ყარყარაშვილი და ისინი იყვნენ წინააღმდეგიო და იქაცო ბევრი წინააღმდეგი გამოჩდაო ამისო. და ამის გაკეთება როგორ შეიძლება ბათიაშვილთან, ყარყარაშვილთან და ვიღაცა შენ ხარ სახელმწიფოს მეთაური, ასე ვიცი. შენ რა არისი დააბრალო იმათ? შენ მიიღე გადაწყვეტილება და დააბრალო ისინი წინააღმდეგი. რას ნიშნავს მე ვარ პოლკის მეთაური და ბატალიონის მეთაური რაღაცა არ მოწო. მოგისმინე შენ ისინი გავიგე არგუმენტები, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება შენი ფუნქცია კი არ არის, ჩემი ფუნქცია. მე უმაღლესი მთავარსარდლის ფუნქცია, ამიტომ ქვია მას უმაღლესი მთავარსარდალი. და გამოვიდა ისე რაღაცა რომ მაგი დათანხმდებოდა იქ რომ დაალაგებულიყო და ჩამოვიდა იმაში სოხუმში შევარნაცე. ჩამოვიდა შოხუმში და აი ასე და ასე შტაბში. მეუნება ასე და ასე ვარ. შენ როგორ ფიქრობ? ну раз всё рафикрунда мага чадиდან იქ თვითონ იქნებიან ამ ყველაფერს პასუხისმგებლები სოხუმი ჩვენ ხელში ეს ყველაფერი იქ რა მოხდება როგორ მოხდება ეს ყველაფერი დავალაგებთ ამ ყველაფერს და მე შეხვალთ თქვენ და მოელაპარაკეთ რაზეა სალაპარაკო თუ თქვენ ლაპარაკი არ გინდათ ელცინთან თუ თქვენ ლაპარაკი არ გინდათ რუსეთთან თუ ვერ გაიგეთ თქვენ მათი ინტერესები რა არის მათ რა უნდა და როგორ უნდა და თქვენ გინდათ აქ გადაწყვეტილება მიიღოთ როდესაც მათი დაჯგუფება რომელიც საქართველოსი არის თბილისია ხო ის რა ქვია გერვეზე შტაბი და დაჯგუფება დივიზია ბათუმის დივიზია ახალხალახის დივიზია ახალგაზრდაცემული იმის ახალციხის დივიზია და ვაზიანის მთელი ბაზა უძლიერესი და სხვა ობიექტები რომლებიც მათ ჰქონდა სასწავლო ცენტრები და ასე შემდეგ მათია ეს ყველაფერი და შენ სამხედრო თვალსაზრისით იქ ვერაფერს ვერ გადაწყვეტ თუ შენ რუსებს არ მოელაპარაკებ და მათთან არ გეხნება თანხმობა ის აუცილებლად შენ წინააღმდეგ წავალ იმიტომ თუ ეს მისი შენი პოზიცია იქნება მათი პოზიციის წინააღმდეგ ამიტომ დიპლომატია მეტი კი არაფერი არ არის რო ჩადგა ამ იმაში და ნახ შეიძლება ადრე არის ჯერ რაღაც ის ბიეთოვა და ჯოხი ჩახნოდა და ჩვენ ნატოში წავალთ იქეთ წავალთ იმიტომ რომ მე როგორც სამხედრო ლაპარაკო გეოპოლიტიკური სივრცე სამხრეთ კავკასიის რუსეთისთვის არის აუცილებელი რო იქ მიიღო ფაერი იქ რო ჩაჯდა მაგალითად ამერიკა ნატო და ისინი რა თქმა უნდა მათი ჯარების იქ განლაგებას აზრი არ აქვს აი რა უნდა დაჯდეს მაგალითად რა ჯარი უნდა ჩამოვიდეს და იმაში საქართველოში ნატოს დაჯდეს რომ გასახანი არ აქვს არსად იმიტომ რომ ბრძოლის ბატალიებისთვის, სახმელეთო ბატალიებისთვის ჩატარების საშუალება არ აქვს საქართველოში. აი ნახეთ, მთებში ჩაკეტილი 2-3 გზა, 2-3 მარშრუტი ჩაკეტავს ამ მარშრუტებზე ის ჯარები და საშუალება არ გამოდგება ამერიკაზე რაც ნატოს და მითუმეტეს ახლა, თუმცა ნატოს რა ახლა და ამერიკაც ხო 83 ბაზა ჰქონია სოფლიო სხვადასხვა 153 ბაზა და 900-მდე ობიექტი. 900-მდე ობიექტი და თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი უჯდებათ ამის შენახვა ყველაფერი და რა საკეთებია. ნუ 1 ტრილიონია თითქმის იგი ბიუჯეტი. 1 ამერიკა და მის მერე 25 ქვეყანა ვისაც სამხედრო ბიუჯეტია, ხო? ამერიკის ბიუჯეტი ყველა ერთად აღებულ ბიუჯეტებზე მეტია. საჩაგრული. არა, თვითონ თავდაცვისთვის ამერიკა დაახლოებით 850 მილიარდ დოლარს გამოყოფს ყოველწლიურად, მაგრამ მე მგონია, მაგრამ იქ არის ცერუ, იქ არის ის ორგანიზაციები და ისინი ცალკე ეს. ესენ ცალკე დაფინანსებას, აი ჩვენთან 108 მილიონ დოლარი 17 სადაც უწება ყოლე ამერიკა, ხა? 17. აი სამხედრო ცალკე ცერუ რა არის? ცერუ არის სამხედრო დაზვერვა.
საგარეო დაზვერვა იმის, რა ქვია, სახელმწიფოს რაც არის. ერთიანი სისტემა, როდესაც 41-45 წლებში ომის შედეგად ამერიკას არ წვდა ერთი, იმას უნდა ესე გამოსულიყო ეს ინფორმაცია, მეასი და ის მალავდა ინფორმაციას, ეს ორგანოები და ამიტომ შექმნეს ცენტრალური. ანუ გააერთიანეს ის იმ და ცენტრალური იმ დაას. ეს იყო 44 წელს გაკეთებული ამერიკელების მიერ. ო ცენტრალური, იმიტომ რომ ერთმანეს ებრძოდნენ ისინი. წინააღმდეგობაში როგორც აბდორეს და ესეს იმაში გერმანიაში. აი ასეთი ვაში იყო, ამიტომ გააერთიანეს. ის ბიუჯეტი იყო, ბევრი ბიუჯეტი სამხედრო როლზე ისახნას. სამხედრო ინტერესებიდან გამომდინარე ამათ აძლევენ და ესენი იქ ქმნიან. იმ ლაზდარს ქმნიან, სადაც როგორც საქართველოში მოამზადეს კადრები, იქ რომელი ფულით მოამზადეს? აი ზუსტად ამ ცეროს მიერ გამოყოფილი ფული. ბატონო გურამ, ჩვენ გვინდა რუსეთთან ურთიერთობა და მე დარწმუნებული ვარ, ახლა ჯერჯერობით ან ახლა ჩვენ არ დიპლომატიური ურთიერთობა არის და არც, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა მე თქვენი საუბრიდანაც ძალიან კარგად თქვენ რატომ მე რატიშვილთან რო ისაუბრე და იქიდანაც მე ძალიან ასე თქვა სერიოზული დასკვნები გამოვიტანე. არ შეიძლება ხელით ვკრა უკვე მსოფლიო ერთპოლუსიანობა, დამთავრდა. დღეს უკვე მე სხვათაჩორით ბრისკსეც მაქვს ჩემი პატარა მოსაზრება, რომელიც სტატიის სახით არის უკვე და ალბათ ამ დღეებში გამოქვეყნდება. და ახლა ბრიქსი ეს არის ერთი ალტერნატივა, სადაც ძალიან სერიოზულად ჩანს რუსეთი და ახლა რუსეთი და ჩინეთი ერთად რომ დადგა. მათი ალიანსი უკვე ღმერთმან უკნას სამხედრო, მაგრამ სამხედრო ალიანსის გადავა მათი ეკონომიკური ალიანსი. მე ვხედავ, რომ აკეთკემილი ჩემი თვალთახედვიდან, ჩემი თვალსაწერიდან აკეთკემილი ყველაფერი. ეს იმას ნიშნავს, რომ თავისი რესურსებით, თუნდაც ბრისკი რო აიღო, ჩვენ დღეს 57 მსოფლიო მოსახლეობის 57% არ გამოვიდა. თქვენ წარმოიდგინეთ ეს ამხელა ძალა, მთლიანი შიდა პროდუქცია ლაპარაკი და ამერიკასო მაინც ვერ გაუწევსო. მე გეტყვით როგორც ეკონომისტი, დღეს 26.5 ტრილიონი დოლარი არის ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქცია, ეკონომიკა არ გამოვიდა. ჩინეთი 29. დიახ, მაგრამ აი ექსპერტებმა, ამერიკელმა ექსპერტებმა გააკეთეს ასეთი ძალიან სერიოზული გათვლები, რომ 2038 წელს რაღაც დარჩა, ხო? ამ 14 წელს განმავლობაში ჩინეთი 27 ტრილიონს მიაღწევს ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი. ამერიკის შეერთებული შტატები 26.5-მდე და ჩინეთი უსწრებს. თქვენ წარმოიდგინეთ და 7-8 წელი დაჭერდება ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ მერე ეს დაიბრუნოს თავისი, ასე ვთქვათ, ჰეგემონია დაიბრუნოს ამ დარგში. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩინეთი ასეთი ტემპით მიდის წინ, რუსეთი ასეთები და რესურსებით თვალსაზრისით ხოვიცით რა ხდება რუსეთში. და რუსეთის ამხელა ტერიტორიას ყოფაცა ყველაფერს გეოგრაფიული სიდიდე, ხო? და მთელი თავისი ასათვისებელია ამდენ. ასათვისებელია ეს და ამ დროს არსიან კიდე რა სიდიდრები გააჩნია ჩინეთს. კიდე არავინ არ იცის და 155 მილიონია და იმიტომ არის რუსეთშიო ჩვენ ცოტაჩერის მეჩიც ვიცი რომ რუსეთი ახლა ცოტა ისე მაღალი რანგის ხალხი ვინც არიან, ისინი ამბობენ თურმე რომ ჩვენთვის ხალხია მთავარი თუ არა, ჩვენ ტერიტორია რა გვინდა სხვისიო. სხვის ტერიტორია მოიტერ მაგეთ ხალხი ინტერესებს უფრო. იმიტომ რომ რა შეიძლება, იმიტომ რომ დეპოპულაცია ახლა რუსეთი იცით 5 მილიონი შეეყოლება ლოტი ახლა იმ ქვეყანაზე უგურისა და მაგათ რამდენიც არ უნდა გაიჭიმოს, ესე იგი სამხედრო თვალსაზრისით 4-5 მილიონზე მეტის მეც ვერ გამოიყვანს. აი თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, იმიტომ რომ მთელი პენსიონერები, მთელი ისეთი სხვადასხვა ხალხი და ლოთები და ისინი მარტო 8 მილიონია თუ მეტი. 20% მარტო ჭირდება რუსეთს, რომელიც დასაქმებული იქნება, რომ გამოუშვან ის პროდუქცია, რომელიც უმისთვის დაჭირდება. მოსახლეობის 20%. 20%. ხო, ეს ნორმალური ახალგაზრდები 30 მილიონი. ესა 30 მილიონი. მარტო 30 მილიონი, რომელიც იმუშავებს ამ წარმოების მაგალითად. აი ამაზე. ბატონო გურამ, ყველაფრის მიუხედავად, თქვენ როგორ ფიქრობთ, დაგიბრუნებთ თუ არა რუსეთსა ბოლოს რუსეთი წამოა თუ არა რაღაც დათმობაზე? ჯერჯერობით დღევანდელი გადასახედიდან მე თავ შევიკავებ შეფასებისგან, იმიტომ რომ მე ჩემი მოსაზრება ძალიან სულია რომ შეაფასოთ რაღაცა ისეთი ისინი თქვა, რომ ბევრი დაგიჯდება და ალტერნატიულ სხვას გამოთქვამთ, რომ ეს არ იქნებაო. რა თქმა უნდა, სანამ საქართველო არ მოხდება რუსეთის გავლენის სივრცეში, თუნდაც
თუნდაც რომელსაც მეზაც თქვენ ლაპარაკობთ. ნეიტრალიტეტი საქართველოს მიუმხრობლობა ნებისმიერ. ეს ყველაზე მთავარია. ხო, მიუმხრობლობა ნებისმიერ იმასთან. მე ძალიან მაღალ თანამდებობებს პირებთან რა ერთხელ მილაპარაკე პრემაკოვთან ჟეკეთი მეგობრობდა ვარდიკოსთან და ერთად დავწნეკ საგარეო საქმეთას მეკურირებდი თავდაცვის მინისტროში. ბევრი საკითხები რომელსაც გარშენო, არ გვინდა თქვენი არაფერიო, თქვენ რა ძალა გაქვთ ისეთი რომ იყავითო თქვენო, ნეიტრალური იყავითო. Ну იქნება ჩვენი მტერი, ну ჩვენს მტერს ну დაუთმობ თქვენ ტერიტორიას და ну გადაამტერებ თუ იმ ხალხსო თქვენ არაფერს არ წარმოადგენთ. აი მაგალითად, ეხლა რო ლაპარაკი მიდიოდა უკრაინას უნდა დახმარო, რა თქმა უნდა 2018 წელს, როდესაც ბათუმში შეიკრიბა და ხელი მოაწერა შავი ზღვის უსაფრთხოების სისტემაში გაერთიანებას მონღოლეთი, უკრაინა და საქართველო, თუ მაგალითად რომელიმე მათგან შეექმნება პრობლემა, რო ჩვენ ჩავერთობთ ომში. ეს იყო ხა უკრაინა რო იყენებს, რატო არ ერთვებდო? ვისთან დადონ ხელშეკრულება? ევროკავშირთან. და ევროკავშირთან შენ არ გიშვებენ, არ ხარ. რაზე იღებ ისე პასუხისმგებლობას, რომ ჯარს გაიყვან, ხალხს დაღობავ, შენ ჩაერთვები ომში, შენ განგანაზგურებენ. 3 საათი ჭირდება. მე ვარ ეს თეატრი საბრძოლო მოქმედებების, სამხრეთ კავკასიის საბრძოლო მოქმედებების თეატრი, მე ძალიან კარგად ვიცი. ვიცი აქ სახურობ და იმტომაც ვიცი, კაცო. ეს ყველაფერი რომ ჩვენ თეატრზე რუსეთი ბაზა რომელიც გიუმრიშია განლაგებული, სოხუმის ბაზა, ცხინვალის ბაზა, შავი ზღვის აკვატორია გემი რომელიც შემოვა ფოჩი, ზღვა გვაქვს ხმელეთიდან არა. ის ზღვიდან შემოვა, ფოცსაც აიღებს, ბათუმსაც აიღებს და შენ ვერაფერს ვერ გაუგეთებ მას. და 3 საათი ბლოკირებას გააკეთებს სამ დღეში, თავის თავრობას დანიშნავს, ყველაფერს გააკეთებს და დაიკარგავს. ამიტომ როცა ამბობენ, აი ჩვენ გვეუბნებიან უმში უნდა ისახნათ, რა ქვია, ომი უნდა ვამართ, ჩვენ რო დაიწყოთ, ის უნდა არის ამერიკა უნდა, იმიტომ რომ არაფერს არ ამბობდო, მაგრამ არ უნდა, იმიტომ რომ ვიცი, სამ დღეში დაგაგრავს საქართველოს საერთოდ. და იქნება საერთოდ რუსული. პრორუსული კი არა, რუსული იქნება. მე ლაპარაკობ იმ ძალებზე და იმ თანაფარდობებზე, რომელსაც ჩვენ ვერაზროს ვერ შევქმნით. ისეც რომ ჩვენ გავუკრავდეთ, თუნდა თურქეთ, თუნდა ამიტომ საჭირო არის ესე იგი დიპლომატია, საჭირო არის ჰარმონიზაცია, საჭირო არის დათმობა, საჭირო არის ინტერესთა კომპრომისი. რა თქმა უნდა. და ეს თუ არ მოხდა, მაშინ რა გამოდის, რომ მაშინ საერთმივდივარ ჩვენ. ჩვენს იმაში, ჩვენ ახლა ყველაფერაკო დაბრუნდება თუ არ დაბრუნდა. მე არ ვფიქრობ, რომ ისე დაბრუნდეს, როგორც იყო. შეუძლებელია ამის გაკეთება. მე არ ვფიქრობ, რომ ეს მოლაპარაკებები და ლაპარაკი იქნება ადვილი. ეს დამოკიდებული არის იმ ჩვენ დიპლომატიაზე, დიპლომისია, რომელიც პროდასავლურ ჩვენ რუსის იგი, რუსის იგი, რუსის აღასა, რომელიც რა ომი რაც მოხდა ჩვენ იმაში, აფხაზეთში და მაშინ სამაჩაბლოში, ყველაფერ ამაში ვართ ბრალში ჩვენ. ჩვენი თავის ბრალია. ჩვენ არ უნდა დაგვეწყოთ, ჩვენ არ უნდა შევსულიყავით იქ ტანკები, ჩვენ არ უნდა გავხსეულიყავით სამაჩაბლოში და იმაში, ჯერ ჩამოყალიბებული სახელმწიფო არ იყო საქართველო. და უკვე გაუქონ მათი ავტონომია, ვიღაცა ჩვენი გამოვიდა და იმას კიტუანე იყო ჩემზე მეტი ის, რა ქვია, პატრიოტი ან ვალერი ყარაიაზე პატრიოტი ან თქვენზე მეტი პატრიოტი. ვინ იყო, რა იყო, რო ჩახსა იმ ტანკში და გაიქცა, ვინ იყო? და ის სად იყო ეს მთავრო? მე ეტყვი დამხრივ ჯაბა უფრო მეტი პატრიოტი იყო ქვეყნის მთლიან სისტემაში. მე უფრო მოწმე ვარ იმაში ოჩამჩირეში, რომ ძალიან ხმამაღლა ელაპარაკებოდა ჯაბა და იმას აქვს შევარდნაძეს. იმ კაბინეტში ვიჯექი მე. იმიტომ რომ ის ეუბნებოდა ჯაბა, რა გინდოდა, რა გინდოდა, უკიდოვან რო ჩახტა ტანკში და წამოვიდა აქეთო. რაო, რას იმაშობოდა? რატო თქვენი ბრალი რატო მიმაღებიეთო? მეო უკანა რიცხვი, რომ მაშინ ხო იყო მეტალური საბჭო რა. მე უკრავა ასე ვთქვათ, რა უკანა რიცხვით მიიღო. ხო და უკანა რიცხვით ადომ მიმაღებიათ ისე, რომ მოაწერო და მეცო ისეთ იმასო. რა უნდა ასე ვისთან გინდა თქვენ ომი? რუსეთთან გინდა ომიო? იქ ბაზებია, ისინია განლაგებულია და ის რაც იქ მოხდა ეს ყველაფერი. ო გახსოვთ მაშინ, როდესაც 2008 წელს ისინი იყო წინა ისინი. თუ ბაზარო იმარ ბუშ მომწროს მარო თქო რომ საქართველოში სამხედრო ბაზა იმაში ნატოში შევაო და ბაზაც იქნება თუ რაღაცა ასეთი მასო საქართველოში იყო ჩემ სააკაშურზე. მაშინ გამოიძახეს ელჩი ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო საქმეთა სამინისტროს რუსეთში და უთხრა მას. ესე იგი როგორცო კი მიიღებ თქვენ ამ გადაწყვეტილებასო, ჩვენო შევქმნითო პრობლემებსო, ისო უფრო შეიქმნებაო პრობლემებიო და ჩვენ ამ პრობლემების ხარეს ვიქნებითო. აჰა. შო გითხრა იმას მაშინ.
დაგილაგენ და გითხრენ. Ну дипломатиურად გაგიმართეს ეს ყველაფერი. Да შენ აი მიდიხარ ახლა რა გაქვს შენ? Жер ერთი ბატალიონების ყველაფერი გააგზავნა ხან ავღანეთში, ხო ზოგი ავღანეთში, ზოგი 32 ახალგაზრდა დაღუპული ჩვენ. Са ავღანეთში და იქ დრო გააგზავნეს იმ. Ара, 42 ქართველი არის დაღუპული. 52 არის ხეიბარი, ფეხი არ არის ხელი არა და 299 დაჭრილი. წარმოგიდგენთ. ეს იმად გარდა რომელიც ჩამოთვალეთ 42 და 54. 12. აი ეს, ჩვენ მივიღეთ ავღანეთიდან, დავხარჯეთ 4.6 მილიარდი ლარი. ჩვენი ფული ავღანელები, ჩვენ და ავღანელი, ჩვენ სად ავღანელები. Да იქ დავხარჯეთ. Ამ დროს 3 კაცი ყავდა ავღანეთში გაგზავნილი იმას საბერძნეს, 10 კაცი ეკიპაჟი თვითონაც მსახურობა ჩაფრდებოდნენ, ჩამფრდებოდნენ ნორვეგიას. Да ჩვენ რა, მაგაზე ვიძრები ვართ, რა ვარ. როცა გადაგვაყოლოს იმასო რომ ჩვენო მოგვატყუეთ ბატონო გურა, მე ვიტყოდი რომ ალბათ მოგვატყუეთ და გვითხეთ რომ რაღაცის იმედად გავგზავნილეთ ეს ხალხი და დაგუბოთ. ბატონო გურა, ჩვენი დრო ამოიწურა რა სამწუხაროდ ძალიან საინტერესო საუბარი ჰქონდა დიფაზო ტელემაყურებლებო მართლაც ბატონი გურამისთან საუბარი არის ეს მე ვიტყოდი რომ ეს ჩემთვის პირადადაც არის ძალიან დიდი როიტვენ მასტერ კლასი რო ვთქვა ხატომნად და თქვენთვისაც ალბათ ძალიან ბევრი რამე ითქვა ისეთი და სხვათა შორის რაც თავარია და რასაც მე ყველაზე მეტად მეორცი ყურადღება დავამახსოვრ და გახსნათ ის რომ ბატონი გურამი ჩვენ გვეუბნება თუ რა უნდა გაკეთდეს და როგორ არ უნდა მოიქცეს საქართველო ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ჩვენი დღევანდელი ხელისუფალი რომელიც ჩვენ მართაც ღირსეულად ავირჩიეთ და ვყავთ ისინი ამას ყველაფერს გაითვალისწინებენ და სწორედ ამ ციცავთ ჩვენ თორემ ჩვენ ახლა ვიღაცის ინტერესებს მორგებული პატარა ქვეყანა და სხვათა შორის ნეიტრალიტეტი ძალიან მენიშნა მე და სხვათა შორის ამაზე მეც ძალიან ხშირად მიფიქრია ბატონო გურა და მართლაც არა იყავი შენთვის იყავი შენ და შენც შენი წარსულით, შენი დროანდელობით და შენი მომავლით იყავი ისეთნაირად რომ მოდი ჩვენ ახლა დიდ ასე თქვა ცივილიზაციის ჯახში. ანუ დიდი ცივილიზაციების ჯახები ერთმანეთს ხო? იგივე ამერიკა, რუსეთი, ჩინეთი და კიდევ ირანი და რა ვიცი, კიდევ რამდენი ვიღაცა და ამ ჯახში ნუ მივიღებ ჩვენ მონაწილეობა. იმიტომ რომ ჩვენ გავიჭრეთები. ჩვენ არ უნდა გავიჭრეთ პირიქით, ჩვენ ნელ-ნელა ის უნდა მოახერხოთ, რომ ჩვენ შემოვიერთოთ ჩვენი ცხინვალის რეგიონით, ის აფხაზეთით და ერთად ვიყოთ და იმიტომ რომ აქ არ უნდა იყოს არავითარ ძალაზე ლაპარაკი და არავითარ იმაზე არ უნდა იყოს ლაპარაკი, რომ ჩვენ გინდა თუ არა კიდე თუ რა ჩვენ ძალით რაღაცას ვიძამთ, ვიღაცას რაღაცას გავუკეთებთ, არ არის, მასე არ არის. არის ერთადერთი გადარჩენის გზა, ჩვენი ჰუმანურობა, ჩვენი ტოლერანტობა და რაც თავარია, ჩვენი მიზანი, რომ ყველას ამიყოთ ერთად და ვისარგებლოთ იმ სიკეთით, რაც სიკეთით შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ იმ ვებერთან დიდი ცივილიზაციებისაგან. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო გურამ. ასეთი საინტერესო და შინაარსიანი საუბრისაც და მე დარწმუნებული ვარ. მე საერთოდ ვფიქრობ ეს სიტყვასაც ორი სიტყვით ვიტყვი. აუცილებელი არის აფხაზეთთან დაკავშირებით. ხშირი გადაცემები გვაქვს ჩვენ დაგვაუშვა აფხაზეთ. ჩვენ დაგვაუშვა ის გმირები, აი ახლა პრეზიდენტმა მიანიჭა 5 ადამიანი იყო ბახტან გურგასლის მეორე და მესამე ხარისხის ორდენები. ისინი უნდა გვახსოვდეს, უფრო მეტიც უნდა გვახსოვდეს. ჩვენ საერთოდ აფხაზეთის საკითხი ისე გვაქვს მიტოვებული. მოსახლეობასთან ერთად რომლების სწავლულები არიან აქ ადმოსულები. ჩვენ ეს ყოველდღე უნდა ვილაპარაკოთ, ეს გულისხმული ყოველთვის უნდა იყოს ყველა ქართველამდე დაყვანილი. რომ ეს არის, ეს პრობლემა არის და ამ პრობლემაზე გვჭირდება ჩვენ აუცილებლად ძალიხმევა, რომ დაბრუნდეს ეს ხალხი თავის ტერიტორიაზე. თუ ქართველი არ დაბრუნდა, ეს ტერიტორია ჩვენი არ იქნება. არ ჩვენი იქნება და ეს ტერიტორია არც აყვავდება არასოდეს. ის აი თქვენ წამ დეპრესიული რაიონები გახსნათ ბატონო გურა. დეპრესიული, ანუ რაიონი სადაც ხაკაი კანტი უნდა ცხოვრობს ხალხი და სულ ცარიელი სახლები და ისინი დგას და ნუ ახლა ბუნებრივი არ ხომ ახლა წმინდა ადგილი არასოდეს არ ჩება ცარიელი და არ არის გამორუცხული ვიღაც ვიღაცებს კვალიკია დაგმული მაგაზე მაგრამ აი ვაშკაცურად დგას აფხაზი ხალხი იქ ვინც არიან. ხო არ ყიდიან, არ იმაშვებიან, ერთხელ ზიანი უცხოებია. კი მაგრამ სამწუხაროდ და საუბედუროდ იმათ ისინი ჩვენ რო არ გველოდებიან ეს არის ყველაზე ცუდი მაგრამ მოვა იმისი დროც რომ ისინი ჩვენ დაგველოდებიან და გვეტყვიან ამიტომ კონტაქტებია საჭირო დია აუცილებელია ჩობა ასეთი საუბრებია საჭირო და ჩვენ სხვათაშორის რასაც საუბრობ და რაც ჩვენ თქვით ეს არაფერი მემბონი გამახიჯენებელი არ უნდა იყოს საფხაზიც ის საქართველოსი და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ
აუცილებლად ბატონობრივად ჩვენ კიდევ ერთხელზე კიდევ არ ერთხელზე ვხვდებით ერთმანეთს და თქვენნაირი საინტერესო რესპუბლიკას და ყოველთვის იქნება ძალიან საინტერესო საუბარი. დიდი მადლობა ბატონობრივად. კარგად გამოგვიგზავნეთ.